კი. ვის ეძებთ? ვისაც მოველოდი ძიავანა, ხავს ის უნდა ვეძებო. მაინც ვის მოელოდით? სოფოსა ძიავანა. ღვინ სოფოსა? აი ჩვენ სოფოსა რა. გულკა, შენ გამოცდილისა ქალი გჭირდება. ყველაფერი მოიცოდეს. ფეხზე დადგომაში უნდა დაგვეხმაროს. სოფო კიდე ნაი. სოფო ჯერ უნდინია რა. უნდინია გოგრა ხომ არ არის? გულკა, მაგ საქმედან არაფერი არ გამოვა. ძიავანა, გეხვეწები, ოღონდ სოფო არ გამომწირო და აი რაც გინდა ის მიყავ. თუ გინდა კისერი მომაჭრო. მოდი აქა. გამოდი. დაჯექე მანდა. ყველაფერს გეტყვი. აი სოფო არა. აი საიდუმლოს გაგიმხევ. არაფერს დაგიმალა. სოფო ბატმანში დანიშნული. რას ამბობ ძიავანა? დაჯექი. გოგოსა და ღვიცა დიდი ხანია უყავთ ერთმანეთი. მე მაგეთ ხათაბალაში თავს ვერ გავყოფ. გამიგე შენა? სულის დასარტყმედ საქმეს ვერ ვიზამებ. ჩემ გულს რომ არ სჯერა? როგორ თუ არ სჯერა? აი ჩემ გულს არ აჯერა და რა ვქნა? რა ჩემ ბრალი? აი ამას ხო უყურებ? მთელი. როგორც შეგიფარე, ისე გამოგაპალღურებ იმ სახლიდან და დიდი ხანია მამაშენის თავასუქებს ვადა გამოვიდა. ძიავანა, თუ დამაცი, სულ წერტილი არ გადაგიხდი. აი აქ ფურზედაც ვარს ვიტყვი და ციხეში ამოგაყოფინებ თავსა. რათა კაცო, რათა? რა დაგიშავე? დაჯექი! იმათა რომა მე შენთვის სიყეთე მინდა. შენ კიდე კლიკებს მესვრი ახლა უხეირო ჯორი გვითამ. იმედად დამიშავე. გეუბნები რომა სოფოს დიდი ხანია იმ კვაწულისთვის სიტყვა აქვს მიცემული მეთქი. მე კიდე ამოდენა კაცმა იმისთვის რომ შენი საქმეები მომეგვარებინა, იცი რა სარფიანი გარიგება გავაუქმე? აი მაგის გულისთვის ხუთწლიან სასჯელს კიდე მიიღებ და აი იმ დედაშენის და მამაშენის საფლავსა ტურა და მგლები გადათელავებ. აგე ნახე თუ არა. ახ, კაცო, ეს საუკუნე დღეზე ვარ გაჩენილი. აუ, კარგი. ყველაფერზე თანახმა ვარ, ძიავანო, ოღონდ დედამისს ხსოვნა არ წაიმიწო და ყველაფერზე ტოლობა მივიღე.